გამარჯობა, დაგიბრუნდით გალთენთაგარტის YouTube-ის არხზე ბირჟების ყოველკვირეული მიმოხილვით. ამ კვირაში განვიხილავთ ეფლის კვარტალურ შედეგებს, დავახსენებთ ეფლის შემთხვევაში მათი რომელი მიმართულებები გაიზარდა ყველაზე მეტად და რა მოლოდინები აქვს მენეჯმენტს. ასევე განვიხილავთ Shopify-ის აქციებს და რამ გამოიწვია ამ აქციების ფასის ზრდა 30%-ზე მეტად წინა კვირის განმავლობაში და ბოლოს ვახსენებთ Coinbase-ად მათ კვარტალურ შედეგებს და რა მოლოდინები არის ამ კომპანიის შემთხვევაში. პირველი საინტერესო ახალი ამბავი შეეხება კომპანია Apple-ს. Apple-ს წინა კვირაში საკუთარი კვარტალური შედეგების პრეზენტაცია ჰქონდა და კომპანიამ ძალიან კარგი შედეგები გამოაქვეყნა. როდესაც Apple-ის გენერალური დირექტორი Tim Cook-ი საუბრობდა, მან აღსენა, რომ Apple-ის ასეთი კარგი შედეგები დიდწილად გამომდინარეობს იქიდან, რომ iPhone-ების გაყიდვები საკმაოდ კარგად მიდის, მიუხედავად თემსოფლიოში მოსალოდნელი რეცესიისა და ყველა იმ სხვა მოვლენისა, რაც ბირჟებზე ხდება. ასევე კომპანიის მენეჯმენტმა აღსენა ისიც, რომ ინდოეთშიც უკვე კარგ შედეგებს ხედავენ, გარკვეული სტატისტიკები აქვთ. ინდოეთში ძალიან ბევრი smartphone-ის მომხმარებლებმა დაიწყო Android-დან iPhone-ზე გადმორთვა. კონკრეტულად Apple-ის დეპოზიტებზე და შემნახულ ანგარიშზე ახალი ინფორმაცია და კონკრეტული სტატისტიკები არ გაუშვებია, თუმცა თუ დაუჯერებთ Forbes, Apple-ს ამ მიმართულებითაც საკმაოდ კარგი შედეგები აქვს ადრეულ ეტაპზეც და პირველ 4 დღეში მათ უკვე მილიარდ დოლარზე მეტის დეპოზიტები მოიზიდეს. ანუ მთლიანობაში საკმაოდ კარგი შედეგები დადო კომპანიამ. ეს რა თქმა უნდა აქციების ფაზეც საკმაოდ კარგად აისახა. შევხედავთ Apple-ის აქციას. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში დავინახავთ, რომ Apple-ის აქცია დაახლოებით 2%-ით არის გაზრდილი. წლის დასაწყისიდან დღემდე კი Apple-ის აქციები თითქმის 39%-ით არის გაზრდილი. ანუ თითქმის საკუთარ ისტორიულ მაქსიმუმზე არის Apple-ის აქცია ასული და ამჟამად კომპანიის საბაზრო ღირებულება 2 ტრილიონ 750 მილიარდი დოლარი. ანუ ისევ Apple არის სოფლიოში ყველაზე დიდი კომპანია. შემდეგი საინტერესო კომპანია, რომელზეც ვისაუბრებთ, არის Shopify. Shopify არის კანადური კომპანია, რომლის აქციებიც ამერიკულ ბირჟებზე ივაჭრება. Shopify საკუთარ მომხმარებლებს თავასობს ვებსაიტების და ონლაინ გაყიდვების საიტების საკმაოდ მარტივად შექმნის სერვის. ეს კომპანია ძალიან აქტუალური იყო პანდემიის პერიოდში, როდესაც თითქმის ყველა ბიზნესი ონლაინ გაყიდვებზე გავდავიდა და მათი აქციები შესაბამისად ძალიან გაზრდილი იყო. თუმცა 2022 წელს, როდესაც ეს ტენდენცია შემსუბუქდა, კომპანიის აქციების ფასი შემცირდა, მაგრამ წინა კვირაში Shopify-ს საკუთარი კვარტალური შედეგების პრეზენტაცია ჰქონდა და კომპანიამ გამოაცხადა, რომ მათი შემოსავლები მილიარდ 500 მილიონ დოლარამდე გაიზარდა, ანუ წინა წლის იგივე კვარტალთან შედარებით 25%-იანი ზრდა ჰქონდა. ეს ინფორმაცია ინვესტორებმა საკმაოდ კარგად მიიღეს. ასევე კარგად მიიღეს ინვესტორებმა ის ფაქტიც, რომ მენეჯმენტმა ისაუბრა, რომ მათი მთავარი მიზანი ამჟამად არის ხარჯების შემცირება. მათ გამოაცხადეს, რომ საკმაოდ თული გადაწყვეტილება მიიღეს, რომ საკუთარი თანამშრომლების 10%-ი გაუშვან სამსახურიდან. ამავდროულად ისინი სხვადასხვა ბიზნეს სეგმენტებშიც იყვნენ, მაგალითად ლოჯისტიკაში. ასევე მათ ჰქონდათ შექმნილი პროექტი, სადაც ცდილობდნენ მთლიანად ავტომატიზირებული საწყობების განვითარებას. კომპანიის დირექტორმა აღსენა, რომ ისინი ამ ბიზნესებს გაყიდიან და მთლიანად კონცენტრირდებიან საკუთარ მთავარ ბიზნესზე, ანუ e-commerce-ზე. ეს ინფორმაცია ინვესტორებმა მთლიანობაში ძალიან კარგად მიიღეს და შეგვიძლია შევხედოთ კიდევაც Shopify-ის აქციების ფასად. ბოლო 1 კვირის განმავლობაში Shopify-ის აქციების ფასი 30%-ზე მეტად არის გაზრდილი. კონკრეტულად ამ შედეგების გამოცხადების დღეს კი Shopify-ის აქციები 28%-ით გაიზარდა. და ბოლო კომპანია, რომელსაც დღეს ვისაუბრებთ, არის Coinbase. Coinbase არის ამერიკული კრიპტოვალუტების ბირჟა. ამ კომპანიასაც წინა კვირის განმავლობაში საკუთარი earning-ების პრეზენტაცია ჰქონდა. Coinbase-ის შემთხვევაშიც მათ მოლოდინზე უკეთესი შედეგები გამოაცხადეს. Coinbase-ის შემოსავლები წინა კვარტალთან შედარებით დაახლოებით 25%-ით იყო გაზრდილი. რა თქმა უნდა, Coinbase-ის შემოსავლების ასეთი ზრდა გამოიწვია იმ ფაქტმა, რომ კრიპტოვალუტების ფასებით საკმაოდ გაზრდილი არის ბოლო 1 თვე-თვენახევრის განმავლობაში. Coinbase-ის შემოსავლების ძალიან დიდი წილი მოდის მათ ბირჟაზე ვაჭრობიდან და საკომისიოებიდან და რა თქმა უნდა, კრიპტოვალუტების ფასის ზრდასთან ერთად უფრო ბევრი ადამიანი ვაჭრობს მათ პლატფორმაზე და შესაბამისად მათი შემოსავლებიც იზრდება. თუმცა უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ Coinbase-ის გენერალურმა დირექტორმა აღსენა, რომ ისინი ცდილობენ აღარ იყვნენ მთლიანად საკომისიოებზე დამოკიდებული და ბევრი სხვა მიმართულებითაც მუშაობენ, რომ თავისი შემოსავლების წყაროების დივერსიფიკაცია მოახდინონ. თვითონ Coinbase-ის აქციებზე ეს ინფორმაცია ძალიან კარგად აისახა და თუ შევხედოთ Coinbase-ის აქციების ფასს ბოლო 5 დღის განმავლობაში, დავინახავთ, რომ აქციები 19%-ით არის გაზრდილი. მთლიანად წლის განმავლობაში, წლის დასაწყის
მარტისთან დღემდე აქციების ფასი დაახლოებით 73%-ით არის გასწილი. თუმცა საინტერესო არის, რომ მარტში, როდესაც კრიპტოვალუტები ყველაზე სწრაფად იზრდებოდა, Coinbase-ის აქციები ბევრად უფრო მაღალ ნიშნულზე, თითქმის $84-ზეც იყო ასული. მოდით ახლა უკვე გადავიდეთ კვირის ETF-ზე. მიმდინარე კვირაში ორ ETF-ს გაგაცნობთ, რომელიც ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იქნება იმ ინვესტორებისთვის, ვისაც საკუთარი პორტფელის დივერსიფიკაცია სურთ, კონკრეტულად კი გეოგრაფიული დივერსიფიკაცია. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ETF-ი ამ მიმართულებით არის FTSE's Developed Markets ETF-ი, რომლის შემოკლებული სახელი, ანუ ტიკერი არის VEA. ეს ETF-ი მოიცავს ამერიკის გარდა თითქმის ყველა განვითარებული ქვეყნების ეკონომიკებს და ამ ქვეყნებში მოღვაწე კომპანიების აქციებს, დაახლოებით 4000 კომპანიას. ხოლო მეორე ETF-ი, რომელიც მინდა ახსენო, არის FTSE Emerging Markets ETF-ი, რომლის ტიკერიც არის VWO. ეს ETF-ი უკვე მოიცავს განვითარებადი ქვეყნების ეკონომიკებს და შესაბამისად ამ ქვეყნებში შემოვალ კომპანიებს. კონკრეტულად უფრო მეტი ინფორმაცია რო გაგაცნოთ ამ ETF-ების შესახებ, მაგალითად VEA-ში შედის ისეთი ქვეყნების კომპანიები, როგორიც არის მაგალითად იაპონია, ასევე ბრიტანეთი, კანადა, საფრანგეთი და შვეიცარია. ყველაზე დიდი წილი ამ ETF-ში უკავია ფინანსურ სექტორს და შეგვიძლია დავინახოთ ცალკეული კომპანიებიც, მაგალითად ტოპ 10 კომპანია უკვე ჩანს ამ სურათზე და მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე დიდი წილი ამ ETF-ში უკავია კომპანია Nestle-ს. მეორე ETF-ის VWO-ს, ანუ განვითარებადი ქვეყნების ეკონომიკების ETF-ის შემთხვევაში, თუ შევხედავთ, დავინახავთ, რომ ამ ETF-ში ძალიან დიდი წილი უკავია ჩინეთს, თუმცა მოდიან ისეთი ქვეყნებიც, როგორიც არის მაგალითად აივანი, ინდოეთი, ბრაზილია, საუდის არაბეთი. ამ ETF-ის შემთხვევაში ყველაზე დიდი სექტორი არის ტექნოლოგიები, შემდეგ ისევ ფინანსური სექტორი მოსდევს და ცალკეული კომპანიები. ახაც შეგვიძლია დავინახოთ, მაგალითად ყველაზე დიდი წილი ამ ETF-ში უკავია Taiwan Semiconductors, სოფლიოში ყველაზე დიდ ჩიპების წარმოებელს, ასევე კომპანია Alibaba და ნუსხების დანახვა აქ თავადაც შეგიძლიათ. მოდით გადავიდეთ უკვე თქვენი კომენტარების და კითხვების განხილვაზე. წინა კვირის განმავლობაში გიორგიმ დაგვისა შემდეგი შეკითხვა: რა არის ის მინიმალური თანხა, რითიც ღირს ინვესტიციებში ფულის ჩადება და აქციებით ვაჭრობა? რა თქმა უნდა, კონკრეტული ოქროს წესი არ არსებობს ადამიანმა რამდენით უნდა დაიწყოს ინვესტირება. ინვესტირების დაწყება mobile bank-ში ინვესტიციების მოდულში შესაძლებელი არის $50-$100. ანუ ჩემი აზრით $50-ის ინვესტირებასაც აქვს აზრი, რადგანაც ამ მცირე ინვესტიციით უკვე გაიცნობთ უკეთესად ინვესტიციების და ბირჟების სამყაროს. თუ ინვესტირებული გაქვთ კონკრეტულ კომპანიაში ფული, უკვე საინტერესო არის ეს კომპანია თქვენთვის, ფალსადევნებთ, რატომ იზრდება, მცირდება აქციები და შესაბამისად შეიძლება უფრო მეტ ცოდნას ინვესტიციების და ბირჟების შესახებ. რა თქმა უნდა, $50-$100 ინვესტირებით მილიონერი ვერ გახდებით, თუმცა თუ ამას მისცემთ კონსისტენციურ სახეს, ანუ თქვათ ორ კვირაში ერთხელ ან თვეში ერთხელ $50-$100 დაამატებთ უკვე ინვესტიციებს, ეს გრძელვადაში საკმაოდ კარგი შედეგის მომწანი იქნება თქვენთვის. რა თქმა უნდა, თუ უფრო მეტ თანხას დააბანდებთ, ეს კიდევ უფრო კარგი იქნება. კარგი წესი არის, თუ მაგალითად ადამიანი თავისი შემოსავლების 10-დან 20%-ამდე ყოველთვიურად გადადებს ინვესტიციებისთვის და უკეთესი მომავლის შექმნისთვის. სულ ეს იყო, მეგობრებო, მადლობა ყურადღებისთვის. როგორც ყოველთვის გთხოვთ, რომ აუცილებლად გამოიწერო ჩვენი YouTube-ის არხი, რომ არ გამოგჩეთ საინტერესო ახალი ამბების შემდეგ კვირაშიც და თუ რამე შეკითხვა გაქვთ, დაგვიკომენტარეთ და ვეცდებით, რომ შემდეგ კვირაში თქვენ შეკითხვასაც გაგცეთ პასუხი.